რუსელი ქართულ ოცნებას აფრთხილებს, ოპოზიციური პარტიების კანონგარეშე გამოცხადება გაანადგურებს ქვეყნის დემოკრატიას და აიძულებს დასავლეთს მკაცრი რეაგირებისთვის. ასეთია გზავნილი, რომელიც პარტნიორებისაგან ისმის. ივანიშვილის განზრახვას აკრძალოს ოპოზიციური პარტიები, კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ევროკავშირი. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე სტატიას გამოცემა პოლიტიკო აქვეყნებს. გამოცემა ევროკომისიის სპიკერს პიტერ სტანოს ესაუბრა, რომელიც ამბობს, რომ ბრუსელი შეშფოთებულია ოცნების გეგმებით, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ის ყველა ოპოზიციურ პარტიას აკრძალავს. როგორი იქნება პასუხი დასავლეთისგან, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი? ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და პოლიტიკურ შეფასებებს ის გაგვაცნობს. გისმენთ, ნატალი. ევროკავშირის მხრიდან იქნება მკაცრი საპასუხო ნაბიჯები გადადგმული ქართული ოცნების მისამართით, თუ საქართველოს ხელისუფლება გააგრძელებს სვლას ავტორიტარიზმისკენ. ასეთია ჩვენი დასავლელი პარტნიორების გზავნილები, მათ შორის ცოტა ხნის წინ საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ისაუბრა ევროკომისიის პრესპიკერმა პიტერ სტანომ, რომელმაც ღიად განაცხადა, რომ ევროკავშირის მაგიდაზე ახლა დევს აბსოლუტურად ყველა ვარიანტი, რის გამოყენებასაც და ამოქმედებასაც გეგმავენ დასავლური სახელმწიფოები, თუ ქართული ოცნება არ შეწყვეტს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრას. პიტერ სტანო ასევე შეშფოთებას ვერ მალავს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან გაცემული დაპირებების გამო და ის პირდაპირ აცხადებს, რომ დღეს ქართული ოცნების ლიდერშიპი აანონსებს რეპრესიებს, რაც ყოვლად მიუღებელია და ასე საქართველო ვერცერთ შემთხვევაში ვერ დაუახლოვდება დასავლეთს. რაც შეეხება სანქციებს, ისა ახალ პაკეტს, უკვე ევროკავშირის კულუარებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა ევროპულმა გაერთიანებამ ამოქმედოს სანქციების ახალი ტალღა ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამაზე საუბრობს რადიო თავისუფლების კორესპონდენტი, ბრუსელის კორესპონდენტი რიკარდ ჟოზვიაკი, რომელიც ღიად ამბობს, რომ პარტნიორები შეშფუთებულები არიან ქართული ოცნების მიერ გადადგმული ანტიდასავლური ქმედებების გამო და ახლა ყველა დააკვირდება 26 ოქტომბრის არჩევნებს. ძალიან მნიშვნელოვანია მისი განცხადებით საერთაშორისო პარტნიორებისთვის, რომ თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარდეს საქართველოში არჩევნები და ამის შესაბამისად უკვე კონკრეტულ ზომებს მიიღებენ პარტნიორები. საქართველოსთვის, რომელიც ბოლო წლებში სულ უფრო და უფრო შორდება ბრიუსელის პოზიციებს, ანგარიში არც თუ სასიამოვნო იქნება. ევროკავშირი თბილისისგან რეალურ პროგრესს არ ელის. გადაწყვეტილების მიღებამდე კი დაელოდებიან არჩევნებს და მხედველობაში მიიღებენ, რამდენად თავისუფალი და სამართლიანი იქნება 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები. ევროკავშირმა ცოტა ხნის წინ მიღებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის გამო უკვე შეაჩერა ვიზიტები უმაღლეს დონეზე და ასევე სამხედრო დახმარება საქართველოს. სიტუაციის გაუარესების შემთხვევაში კი ახალი სანქციებია მოსალოდნელი. ბრიუსელი შეშფოთებულია გასულ კვირას მართველი პარტიის მიერ წარმოდგენილი ინიციატივით, რომელიც ყველა ოპოზიციური პარტიის აკრძალვას ეხება. ოპოზიციური პარტიები, აქტიური სამოქალაქო საზოგადოება და დამოუკიდებელი მედია აუცილებელია მთავრობების ანგარიშვალდებულებისა და დემოკრატიული ღირებულებების დაცვის უზრუნველსაყოფად. პლურალიზმი არის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესის ცენტრალური საყრდენი. ევროკომისია ყურადღებით აკვირდება საქართველოში განვითარებულ პროცესებსა და მთავრობის რიტორიკას და მზად არის შესაბამისი რეაგირება მოახდინოს. ყველა ვარიანტი მაგიდაზეა. ჩვენ შესაბამისად ვიმოქმედებს, თუ კი ეს განცხადებები ამოქმედდება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ამ არჩევნებზე წინ არ უნდა აღუდგეს ქართველი ხალხის ნებას და იმ შემთხვევაში, თუ ქართველი ხალხის არჩევანით დამარცხდება ქართული ოცნება, მაშინ მათი მოლოდინი ასეთია, რომ ევროკავშირი დეკემბერში საქართველოსთან დაკავშირებით მიიღებს აუცილებლად დადებით გადაწყვეტილებას და საქართველო მოლაპარაკებების ეტაპზე გადავა. ქართული ოცნების ძალაუფლებაში დარჩენის შემთხვევაში კი ოპონენტების თქმით გამორიცხულია ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესი, რადგან დღეს აბსოლუტურად ყველასათვის არის ნათელი და ცხადი ის ფაქტი, რომ საგარეო კურსი შეცვლილი აქვს მართველ პარტიას და რომ ის პირდაპირ კრემლის ინტერესებს ატარებს საქართველოში.
ევროკავშირის დეკემბრის გადაწყვეტილება არის მთლიანად დამოკიდებული საარჩევნო შედეგზე. იმ შემთხვევაში თუ ივანიშვილის პრორუსული ხელისუფლება ქართველი ხალხის არჩევანით მარცხდება 26 ოქტომბერს და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ასეც მოხდება, დეკემბრის ევროკავშირის გადაწყვეტილება იქნება გადაწყვეტილება, რომლითაც საქართველოს გაუხსნის ევროკავშირი მოლაპარაკებებს გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ეს არის ფაქტი და სწორედ ამიტომ არის, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არის არჩევანი კეთილდღეობას ევროპასა და სიდუხჭირეს, სიღატაკეს, იზოლაციას შორის. ვინაიდან და რადგანაც ეს იყო პასუხი ქართული უცნების წინასაარჩევნო კამპანიის იმ თავარ ანტიდასავლურ, ანტიევროპულ, ანტიქართულ გზავნილებს, რომლებსაც ბოლო დღეებში, მათ შორის ვიძინე ივანიშვილისგან ვისმენთ, უკვე ცხადია, რომ ქართული უცნება არაპირებს ამ გზიდან გადახვევას. შესაბამისად, ქართული უცნება და ევროკავშირი ერთად შეუთავსებელი ცნებებია, ამიტომ 26-ში ცვლილებების გაფერადებით ჩვენ შეგვიძლია კვლავ გავაღოთ ევროკავშირის კარი და გავხდეთ მისი სრულფასოვანი წევრი სახელმწიფო და მივიღოთ ყველა ის შესაძლებლო დასარგებელი, რომელსაც ის გვთავაზობს. ჩვენ სანქციების რაღაც პაკეტი დასავლეთის მხრიდან მიხილეთ. მე მაქვს მოლოდინი, რომ მსგავს გადაწყვეტილებები შესაძლოა გაგრძელდეს, მაგრამ ესეც დიდწილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ ჩაატარებს ივანიშვილი ამ არჩევნებს. სხვათა შორის, ეს არჩევნები თვითონ ივანიშვილისთვის არის ამ მძიმე კრიზისურ ვითარებაში ჩაიგდო საკუთარი თავი ყველაზე კარგი გამოსვლის გზა. ამას გაიაზრებს, არ გაიაზრებს, ეს მეორე თემაა. მაგრამ ყველამ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ნუ მივეხმაროთ, რომ გაიაზროს, რომ ეს არჩევნები მისთვისაც პერსონალურად არის ყველაზე რბილი გასვლის შესაძლებლობა, ყველაზე მარტივი გასასვლელი მისთვისაც პერსონალურად. აღარაფერს მომბობ, რა თქმა უნდა, ქართული დემოკრატიის გადასარჩენად. პრორუს ხელისუფლებას არანაირი შანსი არ აქვს საქართველო დაახლოვოს ევროკავშირს და გახატოს ევროკავშირის წევრი გახსნას მოლაპარაკებები. კოლბაში მჯდომი ბიძინა ივანიშვილი ვერ იქნება ის ლიდერი, რომელიც საქართველოს მოსახლეობის დაკვეთას ევროინტეგრაციის შესახებ შეასრულებს, იმიტომ რომ მისი ყოველი ნაბიჯი ეწინააღმდეგება ევროინტეგრაციას და პირდაპირ წყალს ასხამს პუტინიზმის და კრემლის პოლიტიკას. მოკლედ, ახლა ყველაფერი დამოკიდებულია 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე. ჩვენი დასავლელი პარტნიორები ყურადღებით აკვირდებიან საქართველოს მიმდინარე პროცესებს, ისინი ელოდებიან ამ არჩევნებს და მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ დემოკრატიულად წარმართოს ეს არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად იქნება უკვე კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული, მათ შორის ევროკავშირში თუ რა ზომებს მიიღებენ ისინი საქართველოსთან დაკავშირებით. მადლობა ნატალი, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. გადამწყვეტ არჩევნებამდე 2 თვე რჩება. 26 ოქტომბერს ჩატარდება არჩევნები, რომელიც ქვეყნის ბედს მრავალი წლით განაპირობებს. არჩევნების ოფიციალურად დანიშნვის განკარგულებას სალომე ზურაბიშვილმა ხელი უკვე მოაწერა. ქვეყნის მეთაურმა კიდევ ერთხელ უთხრა მოქალაქეებს, რამდენად მნიშვნელოვანია აქტიურობა ამ არჩევნებზე. გააკრიტიკა ქართული ოცნება და მისი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც პრეზიდენტის თქმით ომი გამოუცხადა და საკუთარ ხალხს. ქეთა ციცქიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა გამოხმაურება მოყვა პრეზიდენტის გზავნილებს. გისმენ ქეთა. პრეზიდენტის გზავნილები, რომ ნამდვილად ძალიან კარგი და მკაფიო იყო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის შეფასება ოპოზიციურ პარტიებში. ისინი რა თქმა უნდა თვლიან, რომ სალომე ზურაბიშვილმა სწორი აქცენტები გააკეთა, როგორც წინა საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით, ასევე არჩევნების დღესთან. 26 ოქტომბერი ნამდვილად იქნება რეფერენდუმი და აქ, როგორც სალომე ზურაბიშვილი ამბობს და ამას ეთანხმება ოპოზიციაც სრულად, რომ ეს იქნება რეფერენდუმი და კონკრეტული არჩევანი აქვს ქართულ ხალხს გასაკეთებელი: რუსეთი, რომელსაც ქართული ოცნებას თავაზობს, თუ ევროპა და დამოუკიდებელ სახელმწიფოში ცხოვრება. ოპოზიციური პარტიებში ასევე ამბობენ იმასაც, რომ რა თქმა უნდა, მათ იციან, რომ მძიმე წინა საარჩევნო პერიოდი და ასევე არჩევნების დღე იქნება, თუმცა მზად არიან ყველანაირად, რომ დაიცვან ქართველი ხალხის არჩევანი, ხალხის ხმები, რომლებიც დარწმუნებულები არიან, რომ მისცემენ ქართული ოცნების საწინააღმდეგო დიდი უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში. ასევე გარკვეული ნაწილი ოპოზიციური პარტიებისა საუბრობს იმაზე, რომ კარგია სალომე ზურაბიშვილის მხრიდან მსგავსი განცხადებები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ საქართველოს პრეზიდენტს ევროკავშირის დროშა უჭირავს ხელში და წინ მიიწევს სწორედ დასავლური ცივილიზაციისკენ, თუმცა აუცილებელია, რომ თავად პრეზიდენტმაც აიღოს პასუხისმგებლობა, გადადგას ქმედითი ნაბიჯები, რაც გამოიხატება, უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ტყვეობაში მყოფი მესამე პრეზიდენტი შეიწყალოს.
Президент тамашов ძალიან მნიშვნელოვან როლს ჩვენ პრაქტიკულად ქვეყანაში ყავს ადამიანი რომელსაც უჭირავს ევროპის დროშა. პარტიებს გვაქვს განსაზღვრული როლი ამ ყველაფერში. ჩვენ გვაქვს ქარტიაზე ხელი მოწერილი ემზადებით ამარჩევნებისთვის. ხალხში არის აბსოლუტურად განსაზღვრული განწყობა ცვლილებებისთვის და ეს 60 დღე ამ ქვეყანამ უნდა გაიაროს ღირსეულად და დაასრულოს გამარჯვებით. ყველას აქვს თავისი პასუხისგებლობის წილი. Salon Zurabish Sak, Sakutari Pasukis Gabriel Silits, Roman Snagamu Hatos Kmedevshi, Tamanda Gatos Plus, Old Patimar Sakashuli, Esik Neba, Missim Hedan, Pasukis Gabriel Navich, Ivanishuli Kutawazops, Oms, Dakutawazops Monobas, Chon Daucho, Taus to Kleba, Don Daucho, Mshidova, Esar Chevani, Aris, Kasaketebeli, Uzdex, October. Arcerti Zaldobis Pact, Arpopula Iserti, Ramat Shiashina, Romelme Oppositionary, Samkalco Activistian, Journalist Pirikit, Chuen, Gazliere Bulebi, Wagrzelept, Brzolas, Rusuli Regimis Sinarmdeg, Bidinevanishuli, Etsteba, Quella, Murebeli, Zaldobri Methodis Gamokrenebas, Magram, Chuen, Tauchdebit, Nebismer Gamotrovas, Mzad, Chuen, Uque Arexis, Wichilet, Rogor Deboda, Sakutari Azri. Is gamo khato is gamo. Akhal gaz debze, aram khoto akhal gaz debze. Fizikuri zala dobari. Tats kheli suplemam. Pak dobrevet kola is iteli khazi gadalakha. Romli tats is karko utzlat gan shkhov debodat. Ina kheli suplemisagan. Tavari garantori am koeknis momavlis. Proda sauluri gan utarebis. Jansaki demokratiuli gan utarebis. Aris chveni mokhalaki. Romli tats autzleblat miwarchon debze. Tak mas misems kartulotsem satsenautukto. President Taner Ted Hoylas, what Sank the Bay Mazarum, Kartum Mautrebam, Ratkonda Danos, Represia, B. Mukrebian, Martoli Parties, Lidere Birogos, Bijinevan, Shulias, Swats, Armomad Genlebits, Matim Hridan, Hoylana Bijik, Nevagadat Molimis, Kenrom Dashin, Mosak Leobatumsa, Oppositiat, Sam Kalko Sectoris, Tank the Bay Mazarum, Isini Gak, Eteban, Oilapers, the Stored Amaze Mushauben, Rom Daitsun, Kartoli Halkishma, the Imis Milhedavatrom, Chen Velo Debit, Zalen. Presults in a Sarcevno periods, Cartwell House, Arts Opposition Report Party, Vistar Magnilips, Areshini, Mtom, Irtoko Damned Kitses, Rom, Amdaladobita, Mukarebit, Araperigamo with it. Madluba Keita Tsitskishuli Saubroda Pidapiretership. Sa Constitution Sasamarlo, Hualidan Rusulik Anonist in Armdek Shet and Elis Sarcelebis Ganghilla Sitzkaps. Anonist in Armdek Otri Sarcelia, Shesuli President, Mesame Sectori Opposition, Media, Mosamarita Collegias, Rusulik Anonist Ara Constitutiurat Gamuts Hadebastros. Mosarcelebi Mich Neverum Canonates in Armdegeva, Sakartolos Constitutis, Zivitat Principes, the Apocalypse, Quernis Eurocapture Shigats Eurenebis Process. Ავტორების საკონსტიტუციო სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებამდე ნორმების შეჩერებას ითხოვენ. Gori Samshobiaro Sakhshi Akhalgazarda Khali Daiqopa Shemtkhova Klinika Gormetshi Mokhta. Sikudelis Mizezebs Gamodzieba Adgens Moklebas Atsarmoebs Jandatsvis Saministros Regulirebis Saagentots. Daqupulis Ojakhs Pretenziebi Medikosebis Mimart Aqvs Da Dzimes Shedegebze Pasukhismgeblobasats Soret Mat Akisreben. Vin Aris Daqupuli Da Rogoria Klinikis Pozitsia Dzime Braldebebze. Georgi Akhalkatsi Chagvortveba Pirdapir Etershi Detalebit Gismen Georgi. Keti Daqupuli aris 30 წლის Magda Baliashvili, ოჯახის ინფორმაციით ახალგაზრდა ქალს გეგმიური საკეისრო კვეთა კლინიკა გორმედის სამშობიარო სახლში ჩაუტარდა. Პაციენტი უკვე მშობიარობის შემდეგ მედიკოსებმა გადაიყვანეს პალატაში, ის თავს კარგად გრძნობდა, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უეცრად უკიდურესად დამძიმდა და პაციენტი მშობიარობიდან რამდენიმე საათში დაიღუპა. Daqupulis ნათესავები პასუხისგებლობას განვითარებულ მოვლენებზე აკისრებენ მედიკოსებს, მათ თითქმით სწორედ ექიმებმა ვერ მართეს სწორად მშობიარობის შემდეგ პროცესები და ასეთი მძიმე შედეგი დადგა. Შესაბამისად ოჯახი ითხოვს პასუხისმგებელი ექიმების იდენტიფიცირებას და მათი სრული პასუხისგებლობის და მკაცრად დასჯას. Chamoida ectanito, vitraro, Samoxandito, Meogleda, Shobeli, Rot, Kenishili, Nahoto, Savedit Paratashi, Chevishili, Pargati, Popevoda, Andrus, Normalurat Shepta, La Paragitrames, Velape Sahamos, Exati Romovida, Ekimi Movida, Shiamosuma, Velaperis Gargatari Soda, Kadabara, Morigi, Kimitavida Sash. Bawshi tsxris nakhvarze ragats sheiknat sudat. Elektroshoki gamoiqenes da mere tkves ugero bawshsa uguli gauchirda u khalku ragas ukurebto.
ამასობაში და მე გამიყვანეს იქით. Моди карбатон давчу дуарицоне ту мен шобели виқави, расас менеп тамасол, шобелия уакао, гамиқванес ро дамсвес цқали момитанес рагацеби да амдрос дарегили мкнда сахши ро момхеде цудат арис бавши метки да чеми да амовида амуцеп палаташи то гақавда чеми швили уке хелеб гадақрили иго. Болос ра китхрес рам мохта радо дадгазес шедеги тоб сатва. Арафериц ар уткет, вер гаигес титунс. ბავშვი უკვე სისხლისგან იყო დაცლილი. სისხლს რო უღებდნენ, უკვე ვენას ვეღარ პოულობდნენ, მაგ დროს და. კლინიკამ გითხრა, თავიდან ტრომბი არის. მე რო ნასკვეთ ტრომბი არ არისო, არ აღმოჩნდაო, ფარული სისხლდენაო, კუჭის წყრული ხوار ქონდაო. არანაირი კუჭის წყრული მე უთხარი, არანაირი კუჭი არ ასკივნია მეთქი. ისიც არიკადრეს და არ გამოვიდნენ და არ გითხრეს, რომ ესეთი მდგომარეობაა, დაგვეგუყა პაციენტი. პოლიციელი მომიგზავნეს და თვითონ პოლიციელმა მითხრა რომ აპარატი უნდა გამორთოთ, აზრი აღარ აქვს. 4 წელიწადს დამჩა გოგო და 15 დღის ბიჭი მყავს. და ერთსაც დავამატებ კიდე ისეთ რამეს რომ მე ვეცდები ყველანაირად და ყველა ღონეს ვიხმარებ რომ რაც არის ექსპერტიზაზეა გადასვენებული და ექსპერტიზის პასუხი მოვიდეს ზუსტი და რაც იყო დადგეს ზუსტი მიზეზი დაადგინო. თუ საჭირო გახდება ამასაც ვიტყვი, ის უკვე გარდაცვლილია, მე დასაკარგი აღარაფერი აღარ მაქვს ამ ცხოვრებაში. იმასაც გავაკეთებ, ხელმეორედ ამოვიღებ და გავუკეთებ ექსპერტიზას. მაგის ყოველას ჯეროდეს და ყოველას წამდეს, რომ ამ საქმეს გამოუძიებელს არ დავტო. მომხდართან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძება დაიწყო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 116-ე მუხლით, რაც სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოსპობას გულისხმობს, საქმეზე მოკვლევას აწარმოებს ჯანდაცვის რეგულირების სააგენტოც. დაღუპულის დედა და მეუღლე უკვე გამოკითხეს გორის პოლიციაში. ოჯახს ყავს უფლებადამცველი ადვოკატი, ამბობს, რომ რიგი გადაცდომები იკვეთება მედიკოსების მხრიდან, რაც შეეხება კლინიკა გორმეთის პოზიციას. კლინიკა თავის მართლების რეჟიმში ზე არის გადასული და შეიძლება ითქვას, რომ დაღუპულის ოჯახისგან განსხვავებულ ვერსიას გვთავაზობს განცხადების სახით. ამ განცხადებაში საუბარი არის, რომ პაციენტის გარდაცვალების მიზეზი სანაყოფე გზების თრომბოემბოლია გახდა. პრობლემა იყო, რომ ამ ბავშვს ამ კლინიკაში, ჩვეულებრივ კლინიკაში არ უნდა მშობიარა. და რატო? ქალბატონი ექიმი ნინო შერმადინი, რომელსაც ბავშვის მშობიარობა მიყავდა, ის ორსულობას მართავდა, ძალიან კარგად იცოდა მისი ბიოგრაფია, ძალიან კარგად იცოდა წარსული მდგომარეობა, ყველა განვითარებული პროცესები, რომ მას მშობიარობა ჰქონდა ხელოვნურად და ზუსტად იქაც იყო პრობლემა, წნევები და ცილების არსებობა. ის მითი, რომ ბავშვს გარდაცვლილ გოგონას მშობიარობა დაეწყო და ეს სიმართლეს არ შეესაბამება, ამის შესაბამისი მტკიცებულებები არსებობს. ვინაიდან საკეისრო კვეთის შემდეგ პაციენტის მდგომარეობა დამძიმდა, მას ჩაუტარდა გადაუდებელი აუცილებელი ოპერაცია, რომლის დროსაც დაფიქსირდა გულის გაჩერება. სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს მიერ უკვე განხორციელდა პაციენტისთვის მიწოდებული სერვისების ხარისხის შემოწმება და არანაირი ხარვეზი არ გამოვლინდა. ამ ეტაპზე კლინიკა ელოდება სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნას, რომელსაც აუცილებლად გაასაჯაროებს და ექნება შესაბამისი ადეკვატური რეაგირება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. დაღუპულო 30 წლის მაგდა ბალიაშვილს ორი შვილი დარჩა. რა გახდა ახალგაზრდა ქალის დაღუპვის მიზეზი? ცხადია, ამ კითხვას ზუსტი პასუხი გამოძებამ უნდა გასცეს. მადლობა, გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსეთის როსტოვის ოლქში ნავთობაზა იწვის. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით ხანძარს წინ უსწრებდა ოლქში 4 უკრაინული დრონის ჩამოგდება. ადგილობრივი მედია იუწყება, რომ ხანძრის გაჩენასთან ერთად მოქალაქემა კიდევ ერთი აფეთქების ხმა გაიგეს. ვორონეჟის ოლქის გუბერნატორი კი მას შემდეგ, რაც ფეთქებად საშიშ ობიექტთან ორი დრონი ჩამოაგდეს, ორი დასახლებული პუნქტის ევაკუაციის შესახებ იუწყება. უკრაინა კი კიდევ ერთი რუსული მოიერიშეს სუ 25-ის ჩამოგდება სადასტურებს.
სახმელეთო ჯარების მეთაურის ინფორმაციით, თვითმფრინავი სამხედროებმა კრამატორსკის მიმართულებით საზენიტო სარაკეტო სისტემიდან ზუსტი გასროლით ჩამოაგდეს. მისი ნამსხვრევები დონეცკის პეიზაჟებს ამშვენებს, წერს ჯარების ოპერატიულ სტრატეგიული დაჯგუფება ხორტიცა. ვოლოდიმირ ზელენსკი კი ამბობს, რომ ახლა პუტინთან დიალოგი უშინაარსოა, რადგან მას არ სურს ომის დიპლომატიური გზით დასრულება. Putin-tan ara mkholod kompromiseps, arame dges dialogsats ara aks azri. Mas ar surs omis diplomatiuri gzit dasruleba. Is titkos mzad aris diplomatiistvis, magram amavdroulad surs rom chveni territoriis 30% davutmot. Vfikrob rom chven mas amtamashi vera uqvebit. Კურსკის ატომურ ელექტროსადგურზე ბირთვული ავარიის საფრთხე. ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელმა რაფაელ გროსიმ პირადად დაათვალიერა ელექტროსადგური, რომელიც რუსეთის ქალაქ კურჩატოვის მახლობლად მდებარეობს და ახლა იქ კურსკის ოლქში უკრაინის შეიარაღებული ძალების იერიშების გამო უსაფრთხოების ზომები გაძლიერებულია. გროსის განცხადებით, გარეზე მოქმედების შემთხვევაში მოსალოდნელია ბირთვული ინციდენტის საფრთხე რადიაციის შესაძლო გაჟონვით. რუსეთის ატომური ელექტროსადგური სადგური ბირთვული ავარიის საფრთხის ქვეშა. მაშინ, როდესაც სადგურიდან 25 მილში ბრძოლებია და როცა ქარხანა მუშაობს, რა დროსაც ტემპერატურა უფრო მაღალია, ძალიან ბევრმა ფაქტორმა შეიძლება იმოქმედოს სადგურზე და სერიოზული შედეგები გამოიწვიოს. კურსკის ქარხნის ატომურ რეაქტორს ბირთვული ობიექტების უმეტესობისგან განსხვავებით არ აქვს დამცავი გუმბათი და დაცვის სტრუქტურა. ბირთვული მასალა დაცულია მხოლოდ და მხოლოდ ჩვეულებრივი ხუფით, რაც მას ძალიან დაუცველსა და საშიშს ხდის. ლივერპულმა გიორგი მამარდაშვილის ტრანსფერი ოფიციალურად დაადასტურა. ქართველი ფეხბურთელი შემდეგი სეზონიდან ინგლისურ კლუბში ასპარეზებს, მანამდე კი მეკარე, რომელსაც საქართველოს ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში 21 მატჩი აქვს ჩატარებული, კიდევ ერთ სეზონს გაატარებს ვალენსიაში, სადაც 2021 წელს დინამოდან გადაცვლის შემდეგ 3 წელი იმყოფებოდა. კონტრაქტის ღირებულება ქართველი ფეხბურთელისთვის რეკორდულია და 35 მილიონი ევროა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარ პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. დროებით.